ქვემო ფონიჭალაში დევნილთა ერთ-ერთ დასახლებას 12 წელია ელექტროენერგია არ მიეწოდება. იძულებით გადაადგილებულები ნახევრად დახურულ შენობაში ცხოვრობენ. დევნილები ამბობენ, რომ ტოლისა და განსახლების სამინისტროს არაერთხელ მიმართეს. დახმარების თხოვნით წერილი რამდენჯერმე პრეზიდენტსაც გადაუგზავნეს, თუმცა მათ შეიძლება არავინ დახმარებია. ამავარიო შენობაში დევნილების 4 ოჯახი 2000 წლიდან ცხოვრობს. ამობენ, რომ უკიდურეს გაჭირვებაში არიან და ელექტროენერგია 12 წელი არ ქონიათ. შენობის ნახევარი პრეზენტით არის გადახურული და ყოველი წვიმის დროს წყალი ოთახებში ჩადის. როგორც თავატყვებიან სახელმწიფო სტრუქტურებს მრავალჯერ მიმართეს დახმარების თხოვნით. დაპირებებიც მიიღეს, თუმცა ჯერჯერობით მათ არავინ დახმარებია. ვარ მრავალშვილიანი დედა, ცხოვრობ 10 წელზე მეტი ამ კორპუსში. არა გვაქვს შუქი, არა გვაქვს წყალი. ზემოდან ჩამოდის წყალი და არის ეს შენობა ძალიან ავარიული. სუმცირე 20ჯერ მაინც მიუმართეს ლტოლვილთა სამინისტროს და დაუკვირდნენ 2009 წლის დეკემბერში. გვითხრეს, რომ 2010 წლის 28 იანვარს საკუთრებაში გვექნებოდა ეს ფარდი. ამ დროს მოგვიდა 2000, რა თქმა უნდა არ გავკეთეს, 2010 წლის თებერვალში გასახლების ფურცლები მოგვიდანეს. საქციო საზოგადოება ხიდმშენში აცხადებენ, რომ შენობა, რომელშიც ამჟამად დევნილები ცხოვრობენ, 1997 წლიდან აქვს სახელმწიფოსგან შესყიდული. 2009 წელს კი მიწის ნაკვეთი გადაიფორმეს. შენობა თავის დროზე ეკუთვნოდა, ესე იგი სულ ეკუთვნოდა ხიჩენს, დღესაც ეკუთვნის ხიჩენს და აქ მოხდა უბრალოდ მიწის დარეგისტრირება. ჩვენ ფლობელობაში იყო, მაგრამ რეგისტრაციაში არ ქონდა, საკუთრებაში დარეგისტრირდა მიწა შემდგომ პერიოდში. ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს შენობა კერძო მესაკუთრეს ეკუთვნის და მათ დავაში ვერ ჩაერევიან. თუმცა ამ საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს და დევნილებს პირველივე შესაძლებლობის თანავე გაასახლებენ.